იო ფორმულაზე დაბრუნდა მთავარი თემით. რა სცენარისკენ მიყავს ქვეყანა ბიზინა ივანიშვილს და უნდა ველოდოთ თუ არა ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებს. ივანიშვილმა მმართველმა გუნდმა დაპირება არ შეასრულა და პარლამენტში პროპორციული საარჩევნო სისტემის კანონპროექტი ჩააგდო. აჯანყებული მაჟორიტარები თუ კარგად დაგეგმილი სცენარი, სადაც ყველას თავისი როლი აქვს. რუსთაველის გამზირზე უკვე მეხუთე დღეა აქცია 24 საათიან რეჟიმში გრძელდება. მიმდინარე მოვლენების შეჯამებას შევეცდებით ჟურნალისტთან ლაშა ტუღუშთან ერთად. ილამშვიდობისა და მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. პიკეტირებულია პარლამენტის შენობა 12 საათზე ჩანიშნული არის ბიუჯეტის თემა ხო და როგორ ელოდებით თქვენ რა მოხდება? უზნელ წარმოსადგენია ხა დღეს ბიუჯეტის თემა განიხილოს პარლამენტმა იმ ვითარებაში როგორც არის პარლამენტის წინ. ვითარება ძალიან რთულია, დაზაბულობა იზრდება და მე ვფიქრობ რომ კიდევ უფრო მეტად გაიზრდება თუ კომპრომისს არ მიაღწია ხელისუფლებამ პირველ რიგში ოპოზიციასთან, საზოგადოებასთან, ახლა მათი ასეთი დამოკიდებულება, რომ თვითონ არაფერი არ მოხდა და ჩვეულებრივად გრძელდება ცხოვრება. თუმცა ჯერ არის ასეთი დამოკიდებულება. რა სცენარი შეიძლება კონდეს ბიზინა ივანიშვილს? იცით რა არის, ახლა ის გველაპარაკება იმ პოზიციით, რომ ის ხელშია ძალა და ამიტომ არ აინტერესებს არაფერი, აინტერესებს მისი დღის წესრიგი და არ აინტერესებს დანარჩენი საქართველოს დღის წესრიგი. ეს არის ბიზინა ივანიშვილის პოზიცია დღეს, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს არაფერს მოიტანს, იმიტომ რომ არსებობს ერთი ადამიანი და არსებობს კიდევ ბევრი მილიონი, ხო? ამის გარდა ბევრი ქვეყანა კიდე, ხო? ახლა განცხადებას თუ შევხედოთ, მაგალითად ევროკავშირის და ამერიკის შეერთებული შტატების საკმაოდ ნათლად და გასაგებად გვეუბნებიან ისინი რაღაცებს. ახლა ვიცი, ახლა მარტო ერთი ადამიანი ხო არ არის სამყარო, ხო? ამიტომ მას უნდა თუ არ უნდა მოუწევს ანგარიშის გაწევა და რაღაც გონებული მოქმედებების განხორციელება. ბატონო, გუშინდელი ხო ერთ დავსამნებ. გუშინდელი საპატრულო პოლიციის უფროსის განცხადება, ხო, რომ 5500 ადამიანი იყო თითქოს აქციაზე. ეს რა მინიშნებებს შეიძლება რას უსვამს ხაზს? მაშინ, როდესაც პრინციპში უცხოური გამოცემები 20000 ცდებიან, ხო, ადამიანების და. ეს ნიშნავს იმას, რომ თან არასერიოზულად უყურებენ ვითარებას. მეც აღსანიშნავს და საერთოდ არ ეხება პოლიციას დათვალოს რამდენი თავი იყო, ეხლა ეგ არ არის პოლიციის უფროს საქმე. პოლიციის უფროსმა მიმართა საზოგადოებას და მაყურებელს, ასე ვთქვათ, თუ მოქალაქეს, რომ აი რაღაც 5000 კაცია მხოლოდ და ნუ გეშინიათ 5000 ჩვენ ვერ მოვერა, იმიტომ რომ ჩვენ ავტომატებით და ჯოხებით და ასე შემდეგ უფრო მეტნი ვართ და რაღაცას როგორ გითხრათ, იცით ეს ბავშვური პოზიცია, იმიტომ რომ სერიოზულია ხალხი ესე არ იქცევა და ნუ საერთოდ ის რაც გააკეთეს, ისიც იმ რიგშია, რომ ისიც არასერიოზული ნაბიჯი იყო, იმიტომ რომ ძალიან მარტივია დათვალო რა შეიძლება მოხდეს. ეხლა თუ გონია, რომ ნახევარ საქართველოს გამოვა ქუჩაში არაუშავს, პარტიებს დაიჭერს არაუშავს, პიკეტირება მოხდება არაუშავს და მთავარია რომ 12 საათზე ბიუჯეტი განიხილოს, მთავარი ეს არის, ეხლა არ არის ეს, ხო? ამიტომ რა ვიცი, ეხლა თავს მოიგდებენ უხერხულ სიტუაციაში, ისედაც ძალიან უხერხულ სიტუაციაში არიან. მე არ ვიცი ხა როგორ ფიქრობენ, ნუ ეს მეტყველებს და ძალიან დაბალ პოლიტიკურ კულტურაზე კიდე იმათი, ვინც ასეთ რაღაც არასერიოზულ ნაბიჯებს გავს. ხა სკამზე მიკერებული არავინ არის, ხო? და ამ ფორმით მით უმეტეს ვერ მიეკერებიან და რაღაც ნაბიჯები უნდა გადადგენ. როგორ ფიქრობთ, ჩვენ მოვისმინეთ ასეთი შეფასება, რომ აქციის მონაწილეები მთელი ეს გაერთიანება ოპოზიციური სპექტრი. ეს ადამიანები არიან რეაქტიულები კონკრეტულ ქმედებებზე და არ არიან პროაქტიულები, ანუ რაღაცნაირად ჯერ დღის წესრიგი აქვს ბიზინა ივანიშვილს და მართულ გუნდს, ის რაღაც კონკრეტულ ქმედებას ჩადის და ამის საპასუხოდ რეაგირებს შემდეგ უკვე აპროტესტებს და ოპოზიციას. თქვენ როგორ შეაფასებთ ამას? ის რა, ნუ პროაქტიული რაში უნდა ყოფილიყო დანარჩენი საქართველო, ახლა ის რაც გააკეთა ეს მანამდე დაპირდნენ და მთელი მსოფლიო მოატყუეს, ახლა ამის
ვარაუდი არ არის ადვილი. ხო შეიძლება ყველაფერი ვარაუდო, ხო, მაგრამ ასეთი არაგონირული ნაბიჯის გადადგმა ძნელად დასაჯერებელი, ხა წინსწრებით ხო არ მიხვიდოდი იქ არა პარლამენტის წინ და დაიწყებდი არქნა, ეხლა ეგეთი რამე არ გააკეთო ხა ამას ნამდვილად ვერ იზამე ხო. მე ვფიქრობ, რომ ოპოზიცია ძალიან საინტერესოდ მოქმედებს მათ შეთავაზეს, სხვა შორის კომპრომისული ვერსიის გერმანული მოდელი. ძალიან საინტერესო მოდელია ხა ეს შეთავაზეს მათ 2016 წელს მე მახსოვს ბატონ ვახტანგ ხმალაძეს ეს კომიტეტის თავმჯდომარე მან დაწერეს კანონპროექტის შეთავაზა პარლამენტს იქიდან ეს გადმოაგდეს ვითომ ახლა ბევრი აქვს ეგეთ საინტერესო იდეები როგორც ხდება ხოლმე ჩვენთან სამწუხაროდ და ნუ ეხლა დაუბრუნდნენ ამ მოდელს ეს არ ეწინააღმდეგება კონსტიტუციას არანაირად და ერთი არგუმენტი მაინც მოიყვანონ რომ აუ ეს კონსტიტუციას ეწინააღმდეგება რატო ეწინააღმდეგება გვითხრან ხა ვინც ოდნავ მაინც ერკვევა კონსტიტუციებში ის ძალიან კარგად ხვდება რომ ეს არის არასერიოზული დამოკიდებულება ისინი თავაზობენ კონკრეტულ ნაბიჯს, ისეც რომელიც სახეს შეუნარჩუნებს მათ შორის უმრავლესობას. ხა მე რომ მკითხო მაინდამაინც ამაზე შეიძლება არც იზრუნო იმის შემდეგ რაც გააკეთეს. ხლა მათი სახის შენარჩუნება კიდე ოპოზიციის საქმე არ უნდა იყოს, თუმცა ეს ნაბიჯი აქეთკენ მიდის. ეხლა რა იყო ის ნაბიჯი, ორი სიტყვით შევაფასო, ეს არის ნაბიჯი, რომ იცი არ მეინტერესებს არავინ, რაც არ უნდა შემითანხმა, ეს რა თქოს ამით, ხო, რაც არ უნდა შემითანხმა, მე ამას დაგირღვევ, თუ მე არ მაწყობს, სიტყვას ფასი არა აქვს, საერთაშორისო ტრიბუნალზე, არც ნიუ-იორკში, არც ბრიუსელში, არც ბერლინში, სადაც არ უნდა თქვა, ვისაც არ უნდა თქვა, რა მნიშვნელობა აქვს, მე ეს დავარღვევ, ეხლა ასეთ სიტუაციაში კიდე კარგად იქცევა ხო ეს საზოგადოება და ეხლა აღშფოთებულები არიან რომ იქ რაღაც პიკეტირება ხდება პარლამენტის ხო რა თქმა უნდა არც მე არ მომწონს ვის შეიძლება ხა მოწონდეს და ვის აქვს ეხლა ამი ბედნიერი როგორ შეიძლება ხა იყო რომ ეჯაჯგურები პოლიციას რაღაცა ქვიშა მიგაქვს ეხლა ჯოხებს გირტყამენ ცეცხლი გაქვს დანთებული იმის მაგერად ხა რაღაც ნორმალური სიტუაციაში იყო ხა ასეთი ხა არანორმალური ვის უნდა ახლა ეს ხო მაგრამ აიძულებ ხო ამ ადამიანებს და ხა ლოგიკა მარტივია რომ ეშინია დაკარგოს უმრავლესობა თავიზოზე დაპირდა ახლა ასე ვთქვათ მოატყუა და გადაითვალეს ხმები ვთქვათ თუ თავიდანვე შეიძლება ეს რაღაცა სცენარი ყოფილიყო რაღაცა იცით ან წინასწარ იცოდა რომ მოატყუებდა ბოლოში ან თავიდან შეეშინდა იფიქრა რომ ახლა ხალხი ქუჩაშია და გადმოყარა ბარტყები მე რომ დაწყნარდა დაავიწყდეს ცოტა ხნის წინ რომ შეეშინდა ეხლა უკან წაიღოს ყველაფერი ეხლა გამოვარდა ხალხი ქუჩაში ეხლა კიდე შეეშინდება და მე ამ შიშით უკვე რაზიზამს ხო შეეშინდება აი როდემდე იქნება დამკვირვებლის თუ აი რა პროცესია ახლა აკვირდება სადამდედებად მდგომარეობა სიტუაციაში ახლა არ ვიცი ახლა ნორმალური მდგომარეობაში ხარ ხო და ნუ ცხადია როცა იცი რომ ხა თუ თავს იტყუებ და 5000-ია და არაფერია ეგრე არ არის ხო ჯერ ესეთი აგერ არის განცხადებები ყველა გეუბნება რომ ჩვენ მივესალმეთ იმ ნაბიჯს იმიტომ რომ ვიფიქრეთ რომ კარგია შეთანხმდით კომპრომისია და გადადგმული იყო წინ ნაბიჯი დემოკრატიისგან ეხლა რასაკეთებთ გეუბნება მთელი მსოფლიო ეხლა როცა ასე გაფასებენ რომ შენ სიტყვას არ ღვევ ფასი არ აქვს შენ სიტყვებს უკან იხევ დემოკრატიიდან გაზომონ ეხლა ძალიან მაინტერესო ხა შეიძლება იქ 2 მილიონი ადამიანი არ მევიდა მაგრამ ეხლა პოტენციალი რომ ძალიან დიდია დესტრუქციისთვის ბრძოლა რომ კიდე გახურდება ხო უნდა დაინახო და არ უნდა შეგეშინდეს აბა ისი უნდა შეგეშინდეს საკუთარი ხალხი რომ ზურგს შეგაქცევს ამაზე მეტად რისი უნდა შეგეშინდეს და მთელი მსოფლიო რო გეუბნება რომ არ წვენია ამაზე მეტი რისი უნდა შეგეშინდეს ნახონ როგორი არის პუბლიკაციები რას წერენ ეხლა აბა არ ვიცი ხა შიში ხა მართლა ეს ხო არ არის რომ რაღაც არაფერს არ მეშინია და მე ვარ რაღაც ტრანსში სადაც გასული ვარ სხვაგან სადაც ასტრალში ხა ეს ხო არა პოლიტიკოსი ხარ ხო აბა რისი უნდა შეგეშინდეს ხო და რა ვიცი მე ვფიქრობ რომ საკმაოდ სერიოზული სიტუაციაში არიან ეხლა მათ უნდა იფიქრონ ბევრ რამეზე რა როგორ გადაარჩინოს სიტუაცია
როგორ მოატრიალონა ეს გემი, რომელიც ახლა იჩეხება და თვითონ მარტო კი არ იჩეხებენ ჩვენს გემის მოსატრიალებლად ეს არაფერი ერთადერთი კომპრომისია, გზა და დიალოგია გზა რა. ახლა იცით რა არის, შეიძლება იყოს ძალიან რადიკალური და არიქა და ახლა მე პირადად ვთვლი რომ ნებისმიერ ვითარებაში უნდა მოილაპარაკო რა და ახლა მოილაპარაკო, რაზე უნდა მოილაპარაკო, ამას აქვს მნიშვნელობა ხო რა და რასაც თავაზობენ ან უნდა იყოს პროპორციული არჩევნები, ან თუ არ უნდათ ეს პროპორციული არჩევნები, მე მაგალითად მინდა პროპორციული არჩევნები და ეს ეხლა კი არ გამიშთა ესაზე. კომისიაში რა ოხერო იძახიან, მეცინება ხო, იცით რა, ჩვენი ინიციატივა იქ რო ვიჯექით იმ საკონსტიტუციო კომისიაში, რა ვიცი, რამის თავპირისპირება ქონა, მე წინააღმდეგ მივეცი, რამდენი ჯერ ვილაპარაკეთ მარტო ტელევიზიაში იმ ხალხმა, რომელიც არ ვეთანხმებოდით, რომ 20 წელს უნდა გადაიტანათ. ვამბობდით, რომ თუ კარგია, ეხლა ვეგავაკეთოთ. ეხლა თვითონ გააფუჭეს, მე გმირულად დაძლიეს ეს. ეხლა ისე გმირულად გააფუჭეს და ეხლა კიდევ ამადლიან, რომ თურმე მათი ინიციატივაა და ეხლა ცოტა არასერიოზული ამბავია ხო. არ მიდიან ამაზე. კი ბატონო, დატოვონ ეს შერეული სისტემა, ოღონდაც ისე რომ არ იყოს ერთპარტიული მმართველობა, ისევ და არ კონდეთ მათ ცდუნება ძლიერი რომ ყველაფერი აკონტროლონ, იმიტომ რომ ესეთნაირად რომ მოიგონ, აი თეორიულად რომ დაუშვათ და ჩატარდა არჩევნები ამ სისტემით და მოიგო ისევ ერთმა პარტიამ. ეს ხო ნიშნავს რომ აფეთქდება სიტუაცია, ერთი წელი იქ რაღაცა პროცესი იქნება, ჯერ რა პროცესი იქნება, მე არ ვიცი, იმიტომ რომ არ დათანხმდება ბოიკოტზეა საუბარი. ეხლა წარმოიდგინეთ რა, ერთმა პარტიამ რომ მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა. მოკლედ არანაირი რა პარტიაც არ უნდა იყოს, მე მოხსენება საკონსტიტუციო უმრავლესობის წყევლა ესე და არქვა. და იმის რომ ყველა მთავრობა ესე ეგ არის ნამდვილად წყევლა. ახლა ავტოკრატიულობა და რაღაც ეგეთი სტილის მმართველობა უნდა მე დავასრულოთ, იმიტომ რომ ამან კი არის რაღაც დონეზე ეფექტური, მაგრამ ეს ეფექტურობა საბოლოო ჯამში თავდება კრახით. დავინახეთ ეს და სადღაც ხო უნდა ვისწავლოთ პარტიებმა ერთმანეთთან ურთიერთობა. ხო არ უნდა იყოს მუდმივად ესე რომ შენ ხარ დემონი, მე ვარ ანგელოზი, მე პირიქით არის ეს არის დემონი, ის არის ანგელოზი და 30 წელი თამაშობ ამ სულელურ თამაშს. და უნდა დასრულდეს, ეს არის ის მოდელი გერმანული, იმიტომ იქ უმრავლესობა ვერ გაქვს ერთ პარტიას, გინდა არ გინდა კოალიცია უნდა შექმნა და ეხლა რატომ არ შეიძლება პარტიები ეს რაღაც საბრძოლო მოქმედებებში გლადიატორები ხო არ არიან, პარტიებმა უნდა ითანამშრომლონ ერთმანეთთან. ხანდახან შეიძლება ზუსტად ყველაფერში არ ეთანხმებიან, მაგრამ ეს ტემპერატურა დაიწიოს და გადავიდეთ ნორმალურ პოლიტიკურ ცხოვრებაზე და ეხლა რას გვეუბნებიან, არ გვინდა ნორმალური პოლიტიკური ცხოვრება. მე უნდა ვიყო ყველაფერი, მე უნდა ფლობდეთ და დანარჩენს თავში უნდა უთხრა აგური. ეხლა ეგრე როდემდე უნდა ვცხოვროთ, ხო? თქვენ თქვით, რომ კომპრომისები არის გამოსავალი და ჩვენ შეიძლება ამ ვითარებაშიც გამოსავალი ვიპოვოთ, მაგრამ რა ფასი აქვს ახლა ამ დანაპირებს? ერთხელ უკვე მოვისმინეთ, ორჯერ მოვისმინეთ. ამიტომ არის აბსოლუტურად გეთახმებით. როგორ უნდა დავწმუნდეთ იმაში, რომ რაღაცას რასაც დავკვირდება ახლა მართველი გუნდი, ამბიცინა ივანიშვილი, ეს შესრულდება. ძნელია. იმიტომ რომ როცა სადღაც გარეთაც იტყვი და მე ამას გატეხავ, ძნელია. ამიტომ ეხლა რაღაცა უნდა ძალიან მოინდომონ, რომ დაარწმუნონ საზოგადოებაც და აქაც და გარეთაც, რომც ეხლა თქვას, რომ ამას გააკეთებს. ეხლა როგორ დაარწმუნებს ეს უკვე ეხლა მე მარცხმართველი ვარ და არც მინისტრი ვარ და არც დეპუტატი უმრავლესობი და ეგ თვითონ უნდა მოიფიქრო, როგორ დაარწმუნონ და უნდა დაგვაჯერონ, რომ და კანონი რომც მიიღონ, მე კიდე უნდა ვითხილავთ და ხიზლად ვიყოთ, რომ უცბად არ შევარდნენ ღამე 20 ხო ვიცით ხოლმე რაღაცა და 20 საათზე არ გააუქმონ ეს კანონი. ეხლა აი ესეთ სასაცილო სიტუაციაში ვართ. ეს ეხლა ნახევრად ხუმრობით, მაგრამ სერიოზულად რო ვისაუბროთ, არ ვიცი ეხლა ეს პროცესი ალბათ თუ დარჩათ რესურსი და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ უნდა გქონდეთ რაღაც რესურსი, ან გამონახონ ეს რესურსი, რომ მოაბრუნონ, თორე ეს ესკალაცია არავის არ აწყობს. იმიტომ რომ ეს ესკალაცია ესე მარტივად არ დასრულდება რა. ხო, ეს ადამდე შეიძლება მივიდეს პროცესები, იმიტომ რომ გადავარდება და იქნება ძალიან რთული პროცესები, ძალიან მტკივნეული და დავზიანდება მთელი ქვეყანა. ამიტომ არის მოლაპარაკება აუცილებელი და ამ მოლაპარაკების იმაში ფორმატებში ალბათ უნდა იყოს ძლიერად წარმოდგენილი როგორც პარტიები, ასევე საერთაშორისო
საზოგადოება, სამოქალაქო საზოგადოება და რაღაცა ისე უნდა გააკეთდეს ეს ყველაფერი ეხა თეორიულად რომ გარანტიები არსებობდეს რომ კიდე არ გატეხავენ სიტყვას რა წინააღმდეგ შემთხვევაში ამ ოჯადოურ წრეზე ვიტრიალებთ ავთავებით. დიდი მადლობა. მადლობა მოწვევისთვის. მადლობა რომ დღეს გისურვებთ თქვენს და რა თქმა უნდა ჩვენს მაყურებელსაც.